ცალკე ბლოკი და მეორე ბლოკია ხუთგანი, რომელიც ეკუთვნის მუშაობას სექსუალური პრობლემებით მოსულ პაციენტებთან. და ერთი ბლოკი მთლიანად პირად ფსიქოლოგის თავის სექსუალობასთან მუშაობას. უამრავი თემა, თემებს კიდევ ერთხელ არ შემოვთვლა, წარმოიდგინეთ, ამ დიდ თემას ეხებით. იქ წმენა მოდი, ძალიან ბევრი რამე ეგზისტენციალური ადამიანური თემა არსებობს ყველაფერს ეხები სწავლის დროს. და ამას ყველაფერს გადიხარ 20 ადამიანთან ერთად 5 წლიან ჯგუფში. უკვე წარმოიდგინეთ 5 წლიანი თითქმის თანაცხოვრება ქვია, იქ ყველაფერი ხდება, ბავშვები ჩდება, აი გუშინ ერთი წყვილი დაქორწინდა ჩვენთან ერთად, ტრენინგებზე გაიცნეს ერთმანეთი უხაოზიანი ურთიერთობის შემდეგ, ბავშვები ჩდება, გესტალტო ბავშვებს ვეძა, მთელი რიგი ცხოვრების ოჯახებიც ინგრევა ესეთი ხდება, იმიტომ რომ არ არის ეს გასაკვირი, როდესაც ამდენი თვით გაცნობიერება და გადახედო შენ ოჯახის ცხოვრებას. ყველაფერი ხდება, თუმცა ვიღაცა შეიძლება იფიქროს ის გაშოკდა, გაშოკდა ჩვენთან ესეთი შემთხვევა ჩვენთან არ ყოფილა პრინციპში, მაგრამ რომ იყოს ეს აბსოლუტურად ბუნებრივი მდგომარეობაა, იმიტომ რომ 20 წელი ჩვენ გავყავთ, 5 წელი ჩვენ გავდივართ 20 წელ ცხოვრებას ერთად და ერთი და იგივე ადამიანებთან. ეს არის უდიდესი გამოსება, რომელსაც ვერსად ვერ წაიკითხავ, ვერ YouTube-ზე ვერ ნახავ. ეს უნდა გაიარო. და სტანდარტი ამას ხო, ამის გავლის მერე გაძლევს ეფექტიტაც. სხვა შემთხვევაში არა. დაალი გისმენ, დაალი ვაშვი. მოგესალმებით. ჩემთვის სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი ოცნება იყო ფსიქოთერაპიის სწავლა, თერაპიაში მოსვლა და გეგმავდი უცხოეთში წასვლას და აი რაღაცა ოცნებების ახსენა მოხდა ჩემს ცხოვრებაში ზუსტად იმ პერიოდში. აღმოვაჩინეს როგორც ინსტიტუტი და ძალიან გამიმართლა, რომ პირდაპირ ჰაი კლასის პროფესიონალებთან მოვხდი მე. და როდესაც აი ჩემს გამოცდილებას გაგიზიარებთ, როდესაც მე პირველად სესიაზე დავჯდი ჩემს ერთ-ერთ ტრენერთან, როგორც ახამდე გაიჟღერა, ჩვენ ყველანი ვწავლობთ თერაპიას, ჯერ საკუთარ თავზე გავდივართ ამ პროცესსა. ის შემდეგ ერთმანეთში ვაკეთებთ ამ პროცესს, მე ჩემს ტრენერთან პირველად ესა სესია გავაკეთე, ანუ რობიყავი როგორც კლიენტი, ეს იყო ყველაზე უსაფრთხო, ყველაზე დიდი მხარდაჭერა საკუთარ გრძნობებთან შეხვედრის. და მაშინ მივხვდი, რომ რამდენად ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მალე დავამთავრე. და ასეც ამობენ, რომ ასეც გვასწავლიან ჩვენი ტრენერები, რომ ყველაზე დიდი საშიშროება ადამიანს აქვს საკუთარ გრძნობებთან შეხვედრის. რადგან ეს თითქოს მეშინოდეს არის მომაკვდინებელი, მიყვარდეს არის მომაკვდინებელი და აი ამას როცა ხვდები, რომ თურმე შესაძლებელია ეს გრძნობები გქონდეს, ამას განიცდიდე და იყო ცოცხალი და ამაში ვითარდებოდე და საკუთარ თავს ხვდებოდე, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. და შემდეგ აი ამის შემდეგ, როცა საკუთარ თავს შეხვდები, ამის შემდეგ შეგიძლია ნებისმიერ ადამიანს შეხვდე, ნებისმიერ ადამიანთან, ანუ უკვე თერაპია რასაც ქვია, იმუშაო როგორც თერაპევტთან და გაუმკლავდე მის გრძნობებს და შეუქმნა ის უსაფრთხოება, მისცე მხარდაჭერა. და როგორც ქალწონი მანან ამბობდა, ჩვენ საკმაოდ სტრესულ სამყაროში ვცხოვრობ და პირველი ალბათ საჭიროება ადამიანის არის ის, რომ გრძნობდეს უსაფრთხოდ თავს, ხო? რამე თუ შემდეგ სხვა განვითარებას და სხვა რაღაცებზე იფიქროს. აი ეს იყო ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ესმე სწავლა. ადამიანების მხარდაჭერა მესწავლა, თუმცა რა თქმა უნდა რაღაც გარკვეული უნარები ჰქონდა. აი ისეთი უნარები, რომელიც მოთმინებასთან არის დაკავშირებული, რომელიც მხარდაჭერასთან არის, საკუთარი თავის განვითარებასთან და აღმოჩენასთან არის დაკავშირებული, აი ეს იყო საკმაოდ მაღალი კლასის პროფესიონალებისგან მიღებული ცოდნა. ასე რომ მე საკუთარ თავსაც უსვებ წარმატებას ყველა ჩემს ასე ვთქვათ, კოლეგას, ჯგუფელს და კოლეგას უსწრებ წარმატებას და ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო ახლა ამ ცოტას თქვენს წინაშე დარწმენა, როგორც გეშტალტ თერაპევტის და როგორც მომავალი სერტიფიცირებული გეშტალტ თერაპევტის. ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით, ფაქტობრივად ყველაფერი
ეს ფერი არ დამიტო ეს საქმე, ერთ-ერთი მინდა მადლობა გადავხადოს სოფელს, რომ რადგან ვოცნებობდი ის ადამიანები ნახე ჩემს ტრენერებს გულისხმო, ეს არის ფანტასტიკური ხალხი, ეს არის ის ხალხი, რომელსაც შეუძლია ფსიქოლოგიაზე გასწავლა. თუ რაც ჩვენ რესურსები გვაქვს, ბუნებრივია ეს თავის ადგილს, მაგრამ იყო რაღაც რამოდენიმე მიმდინარეობები, სადაც ფიქრობდი მისულიყავი, მაგრამ სოფელს არ ვიცნობდი, სოფელს ნახე პირველი ეს იყო ტრენერების სია. და ნუ ეს იყო მიზეზი, რომ ის გამოც მოვედი, მე არ ვნახავ, მე ძალიან მიხარია რომ ამ ინსტიტუტში სწავლობ და სოფელს ძალიან მიმადლობას ვუწევ, რომ ამ დონის ტრენერებთან მაქვს შეხება. ხო, მოუბრალოთ, მინდა არ დაგუნდება, და ყველა ჩვენი სტუდენტი, პირველ კურსელი, გამომთავრებელი ორი ჯგუფის სტუდენტები გამოგზავნეთ, რომ დაინახეთ საზოგადოებას, ვიყავთ ხალხი, რომელიც ნებისმიერ ევროპული სტანდარტით ეუფლებით გესტალ თერაპიას ამ ინსტიტუტში. ეს არის ყველაზე დიდი საბიუჯეტო ბარათი ჩვენ. ამიტომ გამოგზავნი და უბრალოდ მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა დავასახელო ეს სახელი და გვარები, დაიმახსოვრეთ, ესენი არიან. დიდი მოდი არო, გაწერა. ორი მამაკაცის ხართ ინსტიტუტში ერთ-ერთ და მინდა ძალიან თამამად დავასახელო ეს სახელი და გვარები, ესენი არიან პიონერები ამიერკავკასიაში, ვინც რამდენიმე კავკასიაში, ვინც რამდენიმე თვეში უკვე მუშაობს უმრავლესობა მათგანი და რამდენიმე თვეში გახდებიან სერტიფიცირებული ევროპული სტანდარტის, ევროპის გესტალთერაპევტთა ასოციაციის გესტალთერაპევტები. სალომე ყავლაშვილი, ღია ცომაია, დარი ლაშხიძე, ეკა პუჩკარაძე, ნინო ახალაია, ეკა კაპანაძე, მაკა ქორთუა, დარიჯან თოლორდავა, ანა პაპიძე, სოფო გიუნაშვილი, სალომე, რაღაცა ქენით როგორია. სალომე ფერცულიანი, ნანა ბურდული, თიკა ფანცულაია, ზვია დეკიზაშვილი. განსაკუთრებული მადლობა რომ 19 ქალბატონ გვიწესი. ამარ მიხავა, ნინო ტორონჯაძე, ღია სიხარულიძე, ბარბარე ჭკუასელი, განსაკუთრებული მადლობა ბარბარეს რომ რამდენიმე თვიად ვერ შემიდგას და ჩემი თანაშემწია და ძალიან ბევრი საქმე შემიმსუბუქა, ანასტასია მარგალია. დიდი მადლობა ხალხო, ძალებისთვის. მინდა რომ გვიცნობდეთ ჩვენ, გიცნობდა ვისაც არ გიცნობთ, იმედი მაქვს აქ ყველა ხარ ჩაწერილები. დიდი მადლობა იმ ჩვენი თაობის, უფროსი თაობის არმიას. დიდი მადლობა მამალევან, თქვენ განსაკუთრებული. ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ თქვენ აქ ხართ. თუნდაც პირდაპირ გეტყვით ბევრი მიზეზის გამო და ერთი იმიტომ რომ სტერეოტიპი რომელიც საქართველოშია რომ ფსიქოთერაპია არ ნაკლებად არის ქრისტიანობასთან ახლოს და პირიქით ამ სტერეოტიპის დასარღვევად თუნდაც ღირს თქვენი აკმოფნა. თუმცა დიდი მადლობა კიდევ ანდრია პირველთაგანის სახელობის უნივერსიტეტს, სადაც რამდენიმე ტრენინგი ჩვენ გამოხორციელდეს ზუსტმდესა და უმეტარესის ლოცვაკურთხევით და მაშინ იყო ზუსტად რო უთხარი მეუფეს და ბატონ სერგო მარდოსანიძეს და ჩვენს კანცლერს რომ იცი რატო მინდა ეს რა გაკეთდეს, თქო და აქ იყოს, თქო და პირველი ტრენინგი ჩატარდა ანდრია პირველთაგანის უნივერსიტეტში სტივენაგის ტრენინგი ამ ინსტიტუტის ფარგლებში 57 წელი ეწებოდა და იმით პირველი ტრენინგი ჩატარდა იქ, ჩატარდა ლოცვაკურთხევით და მადლობა ჩვენ კარგად მივდივართ ამ თვალსაზრისით და ეს იყო ყველაზე დიდი სტერეოტიპის გატეხვა. იქ იყვნენ მონაწილეები, რომელსაც უთხრეს, რომ როგორ შეიძლება მოძღვარი არ გიშლის ესე ჯგუფებზე ყოფნა, როგორ წრეშია სკამები და რას აკეთებდით იქ და თქვენ ნაირი სასულიერო პირები, ის ხალხი, ვინც სასულიერებას ემსახურება და ადამიანებს ეხმარება სულიერების გაფართოებაში. როდესაც ხართ ერთთან ესე ახლოს, როგორც თქვენი ყავით დღეს ჩვენთან ახლოს, ეს მხოლოდ მოეხმარება ქვეყანასაც, იმ კონკრეტულ ადამიანსაც და ფსიქიკური ჯანმრთელობა, ზოგადი ჯანმრთელობა რასაც ქვია, ამ საქმეშიც გაკეთება კარგი საქმე. დიდი მადლობა. მადლობთ ყველას მოგზაურებისთვის. მიმდევრებს გამოგვიყენეთ და კიდევ ერთხელ ძალიან ხშირა ჩვენ ღონისძიებებზე, დიდ პროგრამებზე ვერ ვიტყვი, მაგრამ ნებისმიერ ტრენინგზე
არ ყოფილა შემთხვევა თამამად გავაცხადებ და ამ განცხადებით დავთანხმდებ, რომ ვინმე დაერეკა მოსულიყო და ტრენინგზე არ მომხდარიყო. არ არსებობს ჯგუფი, სადაც ამ ფაზდაკლებით ან საერთოდ რამდენიმე ადამიანი არა ფინანსური სარგებლით იყოს მოსული. ჩვენ ვარს არავის არ გეუბნებით. გამოუშვით, მოდით, უკან არავინ არ დაბრუნდება. იმიტომ რომ ვინც მოდის, ის მე მყავს პაციენტები, ვინც 5 ლარს მიხდიან, მყავს ხალხი, ვინც 50 ლარს მიხდის და 50 ევროს მიხდის საათში. მყავს ხალხი, ვინც 5 ლარს იხდის, 5 ლარს რატო? ის 5 ლარი არის იმის საფასური და იმის მაქსიმუმი რა შემოსავალიც აქვს მას. ამიტომ და მე მახსოვს ეს ნიჩვი ჩვენი ერთ-ერთი ლექტორი რომელიც ხარ 20 ცენტს მისდი და ერთი პაციენტია და იმიტომ რომ მათხოვარი ბავშვის თერაპევტი ვიყავი იმიტომ რომ მოვიდა შენთან და დედამისი მოვიდა და საქმეს მირჩევდა რომ აი რაღაც შენ ბავშვთან ესე არისო და ესე რატო არ გააკეთეთო და იმას ჰქონდა ამის უფლება რომ ჩემთვის მოეთხოვა ეს ყველაფერი ისევე როგორც იმას ვინც 100 მეტრის საათშია იმიტომ რომ ისინი იხდიდნენ თავხას და ეს იყო მათი ის თავა რაც თავარი ვიღაცისთვის ისასეებო საათში გადაგდები დიდი მადლობა მოგძახით გამოგიყენეთ და ვიგულეთ ჩვენს საათს აბა თქვენი ცდა რა შეიძლება? მანქანის და